მე მაქვს ცეგეპატიტი, არ წამიყვანეს ჯარში, იმიტომ რომ მაქვს ცეგეპატიტი. და ყელზე რო სასიკი ჩამომკიდა, ძაღლი არ მეთამაშება რა. არც ამ ოპოზიციას არ უნდივარ, არც ამ პოზიციას არ უნდივარ რა. ვარ ჰაერში დარჩენილი რა. მაინტერესებს ერთი რაღაცა. ეს რაღაცა რაც ყველა მიცის რა. მე მინდა რომ იყოს მარიხუანა ლეგალური საქართველოში. ლეგალიზაცია რაღაც დონეზე. შემცირდეს ჯარიმები. ბობი ბრაუნი.